I just can't get you out of my head. Girl, your love and it's all I think about. I just can't get you out of my head. Girl, your love and it's all I think about. I just can't get you out of my head. Girl, your love and it's all I think about. I just can't get you out of my head. Girl, it's more than a dare you think about. Every night, every day, just to be there in your arms. Set me free. Out of my head, girl, it's more than I tell you. Think about. Won't you say? Adga, ყველა დაბრუნდა. კაცი დაბრუნდა. ყველა ფეხზეა. იბო, ბრავო. გიორგი, სულხარო და რომ ბიჭები მყავს და მეგონი ყველაზე მაგა თანხას გაუმართა რომ ესეთი მაგარი კაცი ყავს. განსხვავება ბიჭებსა და კაცის შორის. თავთან მოდი შენ გადავისხოთ. ამას მოვაშორებ რომ არ შეგიშალოს. დარეკეთ. ვეღარ ვაპარაკო? მე ის გადამჩენია, რომ აი ვებედრები ყველას, ვიცი რომ ეს ბიჭი ბევრს მოსწონთ და დაურეკეთ, გემუდარებით, გეხვეწებით ყველას, დაურეკეთ ამ ბიჭს. მე ძალიან იცი რომ ძალიან გამეხარდა ეს სიმღერა რო შეასრულე და ეს ვერსია რო შეასრულე და მოიყვანე. ისეთი გახადე როგორიც შეხარ, არ აქვს მნიშვნელობა. ზუსტად ეს მინდოდა რომ გაგეკეთებინა და შენ ეს არაჩვეულებრივად გამოგირდა, მე ძალიან ბედნიერი ვარ, მაგრამ უფრო ბედნიერი ვიქნები, რომ შენ დარჩები და you gonna stay forever. დაგირეკავენ და დარჩები აქ ბოლომდე, გემუდარებით ყველას. მადლობა თამთა და გადავიდეთ გიორგისთან, გიორგი გისმენ? მე არ გაგიკვირდეს, კეთი მე ესენი მიჩვეულები არიან, ცოტა ისეთ შედარებები მაქვს ხოლმე. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ვიხილეთ პირდაპირ ეთერში სცენაზე hardcore პორნოგრაფია. იმიტომ რომ თორნიკემ ფაქტობრივად გააუპატიურა ჩვენს თვალწინ Kylie Minogue-ის სიმღერა, მაგრამ მე ვხედავ, რომ Kylie Minogue-საც ძალიან ესიამოვდა და ყველას ძალიან ესიამოვდა. არაჩვეულებრივი პორნოგრაფია იყო. მე არ შეეშინდა, ლომი რო გამოვიდა. ნახოთ. სტეფანე, აშკარად გიორგის მგლებს უნდა ეშინოდეთ, იმიტომ რომ დიდი სირცხვილი იქნება თუ კიდევ ვიხილავთ ამ აუთსაიდერებში ამ ადამიანს. და არ ვიცი, მე მინდა გხედავდე ფინალში
თამთას დიდი მადლობა იმ ექსპერიმენტისთვის და ვფიქრობ ეს იყო ბომბი, ისეთი მაგარი შესრულება. ამიტომ დაუჭირეთ ყველა მხარი და დაურეკეთ თორნიკეს. მადლობა სტეფანე. სოფო გიზმენ. მე ვფიქრობ, რომ თორნიკეს ერთ-ერთი საუკეთესო გამოსვლა იყო დღეს და შენ გაქვს უზღვავი ენერგია თორნიკა და ნამდვილად ლიდერი ხარ და მე მომწონს ის რომ აუთსაიდერობის შემდეგ შენ ფარხმალი არ დაყარე და პირიქით დაამტკიცე რომ შენ აქ იმსახურებ დგომას ძალიან მაგარი ხარ და ბრავო. მადლობა. მადლობა და ქეთი შენ გისმენთ. თორნიკე, ესე იგი 2 დღის წინ როცა შეხვდი, მე მგონე ძალიან მორცხვე ბიჭი და ეხა სცენაზე ამ მუსიკამ აი გაგაფეთქა და მე ემოცია მე მგონი არ დამჭა. ასე რომ დიდი მადლობა ესეთი სიმღერა ნაცნობი აიღე და სულ გადმოატრიალე. მაგარი იყო. დიდი მადლობა გიორის, მე კი მაყურებელს აკობს და ტელევიზორები თქოს გეტყვით რომ კი კარგია, მოგწონთ, მაგრამ თავარია რომ დაურეკოთ ნომერზე 0933303. მოგესალმებით მეგობრებო, ჩვენ ახლა ვიმყოფებით თბილისის საქალაქო სასამართლოში. ჩემს გვერდით არის თორნიკე ყიფიანი, რომელიც არის გამარჯვებული 2014 წლის X ფაქტორში. ძალიან კარგი მომღერალია, ბრწყინვალე ადამიანია. ბინასთან დაკავშირებით მქონდა მას დავა. სადაც გვიან ჩავერთე პროცესში, ამ საქმეში თორნიკე აგებდა თავდაპირველად დავას. და რა ვიცი, ცოტა მოგვიანებით რომ ჩავერთე, შემოატრიალე ეს დავა და მოვიგე ბინასთან დაკავშირებით დავა. თბილისის საქალაქო სასამართლოს მოსამართლეს ბატონ გიორგი მაისურაძეს ძალიან დიდ მადლობას ვუხდი. გამოჩენილი ობიექტურობისათვის, კვალიფიციურობისთვის და რა ვიცი, ყოველგვარი მაღალი ღირსებითაა შემკული ეს მოსამართლე. მინდა აღნიშნო ასევე, რომ ჩვენი მოწინააღმდეგე პროცესუალურად ვინც იყო, მას წარმომადგენლად ყავდა ძალიან კვალიფიციური ადვოკატი, ყოფილი მოსამართლე, საქალაქო სასამართლოში მუშაობდა რამდენიმე წელი მოსამართლედ, ასევე აპელაციაში მუშაობდა დაახლოებით 10 წლიანი გამოცდილება მსგავს სფეროში, ეხლა მოქმედი ადვოკატი და წარმოიდგინეთ ეხლა ძალიან ბევრი მუშავა ამ საქმესთან დაკავშირებით. და მოსაგების საქმე ქონდა თავდაპირველად სამ ჩავერთობოდი ფაქტიურად. ძალიან სიტყვას მე ძალიან გვიან დაუკავშირდი ბატონ ლაშას, თითქმის აგებული იყო ეს ჩემი საქმე და მთლიანად შემოატრიალა ეს პროცესი მოიგო და რაც მეტყველებს რომ ნამდვილად უდაოდ პროფესიონალი არის თავის საქმის და თუ ვინმეს დაგჭირდებათ ადვოკატი, აუცილებლად მიმართეთ პირველ რიგში ეგრევე ლაშას. ლაშა ჯანიძე. დაიხარო, დიდი მადლობა თორნიკე ასეთ შეფასებისთვის. პროცესუალურად ეს პროცესი ჩემთვის ძალიან საინტერესო იყო, რთული იყო. რა ვიცი, ამ პროცესის გამარჯვება, რა ვიცი, ჩემთვის არანაკლებ გახარებულა და ბედნიერი, მინდა გითხრა კიდე ერთხელ. მადლობა მეგობრებო ყურადღებისათვის. რა ვიცი, დაგემშვიდობებით, რა ვიცი, ამ ყველას გისურვებთ გამარჯვებებს, წარმატებებს, ყოველივეს კეთილს და სიყვარულს. გმეთქვა. მადლობა თორნიკე კიდევ ერთხელ დობისათვის. დაიხარო. მოგესალმებით მეგობრებო. დღეს ეხლა გამოვედი დაკითხვიდან, გენერალ პროკურატურის გენერალურ ინსპექციაში ვარ. ერთ-ერთ მნიშვნელოვან საქმესთან დაკავშირებით მივეცი ჩვენებები და ასევე შემოუტანეს არჩივარი, რომლის შინაარსად ღიად ვასაჯაროებ. მოკლედ, ბაია პატარა ეს ორგანიზაცია საფარს ეხება საქმე, მათი წარმომადგენლებმა ადვოკატების ამ ორგანიზაციის სასამართლოზე წარმოადგინეს წინასწარი შეცნობით მართლმსაჯულებაში შეყვანის მიზნით ყალბი მტკიცებულება უდანაშაულო ადამიანის სისხლის სამართლების პასუხისმგებაში მიცემასთან დაკავშირებით. არის კიდე რამდენიმე სხვა სერიოზული მუხლი, რომელთან დაკავშირებითაც ვითხოვ გამოძიების დაწყებას, ყველა მონაწილე პირის დაკითხვას, თავად ბაია პატარაიას ჩათვლით და საჭიროების შემთხვევაში სისხლის სამართლის დევნის დაწყებას. მოცემულ საქმესთან დაკავშირებით გენერალურ პროკურორს ირაკლი შოთაძეს, ასევე ვახტანგ გომელაურს, შინაგან საქმეთა მინისტრს, ხო, მოცემულ საქმის პირად კონტროლზე აყვანას, არავის ჩვენ ქვეყანაში დანაშაული არ უნდა შეთითქმული ყალბი ბინძური საქმეები
დაუსჯელი არ უნდა დარჩეს. ამ ორგანიზაციის წევრები, როგორც ჩანს, ძალიან გათამამებულები არიან. ადვოკატების მიმართ აწარმოებენ რაღაც შერჩევით, აი ესე თქვა, ბინძურ თამაშებს მე ესე შევაფასებდი. ეხლა რაც შეეხება დანარჩენს ამ ორგანიზაციას ბრალით ამ დასტურების შემთხვევაში მთლიანად საქმიანობის უფლება უნდა ჩამოერთვას მის ლიკვიდაციასაც ხო ფაქტიურად და ყველანაირი საქმიანობა უნდა ეკრძალოს გამომდინარე იქიდან საერთოდ ჩემი აზრით ეს ორგანიზაცია ახორციელებს მიზან მიმართულ სიძულვის თესავ საზოგადოებაში მამაკაცთა მიმართ აქეძებს ქალებს ქმნების წინააღმდეგ, საყვარლების წინააღმდეგ, გენდერული თანასწორობის ნიშნით უამრავი ადამიანი ყავთ რაღაც გამწარებული. გარდა ამისა, მინდა აღვნიშნო, რომ ეს ბაია პატარა ეს ორგანიზაცია საფარი აქვს პირადად ჩემს მიმართ სუბიექტური დაინტერესება. სასტიკად ყავთ დამარცხებული 2019 წელს ერთ-ერთ გახმაურებულ საქმეზე, მომღერალ თონი კეკეფიანის საქმესთან უძრავქონებასთან ბინასთან დაკავშირებით საქმეს ეხებოდა დავა, სადაც მათი წარმომადგენელი იყო, კვალიფიციური ადვოკატი, ყოფილი მოსამართლე საქალაქოში, მე აპელაციის უზარმაზარი გამოცდილების მქონე და ეს პიროვნება მე დავამარცხე. გავასაჯაროე და როგორც ჩანს, აღარ ისვენებენ ეს ბაია პატარა ორგანიზაციის წევრები. აი ეს ცდილობენ შეთითხნონ საქმე, აწარმოონ ბინძური პროვოკაციები და ყველა მონაწილე პირს ვაფრთხილებ სასტიკად კანონის წინაშე აგებთ პასუხს სისხლის სამართლებრივად არ აქვს მნიშვნელობა თუ ის საჭირო გახდება პირადად ბაია პატარა ეს სისხლის სამართლებრივ პასუხისგებასაც მოვითხოვ იმიტომ რომ ხედავ მათი წარმომადგენლები რა ბინძურ ქმედებას ახორციელებენ რა მიზან მიმართულ დევნას აწარმოებენ ადვოკატთა მიმართ და ასევე მოუწოდებ საქართველოს მასშტაბით ყველა მოქალაქეს მომაწოდეთ ინფორმაცია ორგანიზაცია ბაია პატარა ეს საფარის თუ კი რაიმე განახორციელა თქვენს მიმართ თუ კი თქვენი უფლებები დაარღვია ამ ორგანიზაციამ შეგიდითქნათ საქმე ყველა შემომიერთით მომაწოდეთ და მოითხოვოთ საქმის აღძვრა და დევნის დაწყება ყველა დამნაშავე პირის წინააღმდეგ ამ ორგანიზაციას ჩემი აზრით უნდა ეკრძალოს საქართველოს საქმიანობა არ შეიძლება ესეთი რაღაც, რასაც ესენი კადრულობენ. ყოველად მიუღებელი არის რა. ადამიანი ეთიკურობაზე დაობს. და თავად მათი განცხადებები რომ ნახოთ, რა არაეთიკურია გაოგნდებით. არაერთხელ დაესხნენ, რამდენადაც მაქვს ნანახი ინფორმაციები, ჩვენ უწმინდეს ჩვენ რელიგია, ჩვენ სარწმუნოებას არაერთხელ დაესხნენ თავს ამ ორგანიზაციის წევრები, ამ ორგანიზაციის თავმჯდომარე თვითონ ბაია პატარაა კაბატონი აქედან გამომდინარე ვთვლი რომ ამ ორგანიზაციის საქმიანობა ქვეყნისთვის არის მავნებლობა უნდა იგრძალოს და შესაბამისად ყველა ის მასალები რასაც თქვენ მომაწვით პატივცემულო მოქალაქეებო გადავაგზავნით შესაბამის უსწრებაში და მოვითხოვთ სისხლის სამართლების დევნის დაწყებას სხვა კიდე მინდა ასევე გავაკეთო საქართველოს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურისგან ამ ორგანიზაციაში შევიდეს მოხდეს რევიზია თითეული დაფინანსება თითეული თეთრის კონტროლი საიდან ფინანსდება ეს ორგანიზაცია რა მიზნები გააჩნია და ყველა ეს ინფორმაცია მოხდეს გასაჯაროება საზოგადოებისთვის ცნობილი ეს ორგანიზაცია, ჩემი აზრით, რასაც აკეთებს გარკვეულ საქმეზე, აი ხა მე რაზეც დავუბრობ, აი ამ საქმეში დანაშაულის ნიშნები არის. შესაბამისად, ამ ორგანიზაციის წევრების მიმართ, ვინმე რუხაძის მიმართ, ვინმე სიციშვილი არის ამ ორგანიზაციის წევრია თუ არა, შესაძლოა დანაშაულების, განხორციელების შესაძლოა დანაშაულების გამო ვითხოვს სისხლის სამართლების დევნის დაწყებას გამოძიებს დაწყებას, ყველა მაგ მონაწილე პირის დაკითხვას, მტკიცებულებების მოკვლევას და სისხლის სამართლებრივ პასუხისგებაში მიცემას. არავინ დაუსჯელი არ დარჩებით, მაგის პირობას გაძლევთ მაქსიმალურად ყველას წინააღმდეგ ვიბრძოლებ, ვინც კი გაბედავთ და ადვოკატის იქნება თუ ეს უბრალო მოქალაქის კანონიერ უფლებებს შელახავთ.